უშბაზე დაღუპული უკრაინელი ალპინისტები ერთი საათის წინ მესტიიდან ზუგდიდში გადაასვენეს. საშა ტარანიკისა და დიმა ვოლოშინის ცხედრებს ზუგდიდის პროზექტურაში ექსპერტიზას ჩაუტარებენ, რის შემდეგაც მათ ბათუმიდან სამშობლოში გადაასვენებენ. სამაშველო ჯგუფმა დაღუპულ მთამსვლელებს ორდღიანი ძებნის შემდეგ უშინ ერთ-ერთ ხევში მიაკვლია. სამძებრო სამუშაოებს რთული მეტეოროლოგიური პირობები ართულებდა. მაღალი ტემპერატურის გამო მწვერვალზე თოვლმა დნობა დაიწყო, მას ნისლიც დაერთო. მაშველებმა ცხედრების გამოსაყვანად რამდენიმე კილომეტრიანი გზა გაჭრეს, რათა ცხედრები პლატომდე გადაესვენებინათ, სადაც ვერტფრენის დაჯდომა გახდა შესაძლებელი. უკრაინელი ალპინისტების 4-კაციანი ჯგუფი მესტიაში 13 ივლისს ჩავიდა. საშა ტარანიკსა და დიმ ვოლოშინს დამცავი ბაგირი 3600 მეტრის სიმაღლეზე გაუწყდათ.